დღესაც განსაკუთრებული დღეა, იმიტომ რომ ლე პარფიუმში სუნამოების მარაგების შევსება გრძელდება. როგორც გითხარით, დღეს საკმაოდ ბევრი ფრანგული და არაბული სუნამოებია. ამ ყუთს ცოტა ხნით გადავწევ და დავიწყოთ. აქ დევს ინიციო Side Effect-ი, ასევე დევს პარაგონი, ინიციო ისევ და ისევ, ასევე ინიციოს Oud for Greatness-ი და სადღაც უნდა იყოს Oud for Greatness-ი Neo, აი Oud for Greatness-ი Neo. ასევე მანსერა Red Tobacco 60 მილილიტრიანი, პარფიუმ მძდემალის კალანის რაოდენობა დაგვემატა. გვაქვს ასევე Montale-ს Infinity, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მონტალეს არომატი, რომელიც გავს კლიფ კრისტიანის ჰედონისტს. მანსერა Cedrat Bois მარაგები შევავსეთ. მანსერაში მივიღეთ Black Gold-ი, ეს კონკრეტული არომატი არის მხოლოდ მამაკაცებისთვის ასევე მანსერას Oud Lemon Mint-ი, მანსერა Cedrat Bois-ია ისევ და შემდეგ Armani-ს პრივე ნუარ კოგანი. ასევე აქ არის საკმაოდ ბევრი ბაირედო, Eleventh Hour, ბიბლიოთეკა, Mumbai Noise და Eyes Closed-ი. ბევრი ვინტაჟური არომატი. მაგალითად, როგორიც არის Paloma Picasso. საკმაოდ ძველია, ეს არის 100-იანი, 50-იანიც და 30-იანიც არის აქ. Kenzo Jungle-ია ასევე ქალბატონებისთვის, Kenzo Jungle მამაკაცებისთვის, ოღონდ ეს არის ახალი შეფუთვით. ასევე Kenzo Homme 100 მილილიტრიანი, Frank Oliver-ი, Lacoste-ს Pour Femme, Terre de Hermès რაოდენობისთვის, Angel-ი, Thierry Mugler-ის Angel-ი და ნინა რიჩის Love in Paris. ასევე Thierry Mugler-ის Alien. ამ ორ ყუთში დევს არაბული სუნამოები. დავიწყოთ არმაფი და აფრანი და გავაგრძელოთ ლატაფა და French Avenue-ს მარაგების შევსებით. ეს არის Club de Nuit Untold-ის ტანის სპრეი, Club de Nuit Iconic-ის ტანის სპრეი, ასევე Armaf Odyssey Go Mango, Armaf-ის Island Bliss-ი, ძალიან ორიგინალური დიზაინი აქვს ამ კონკრეტულს, ასევე Afnan Supremacy Silver-ი რაოდენობისთვის, Afnan 9 PM, Armaf Club de Nuit Sillage, რომელიც საკმაოდ დიდი ხანია არ გვქონია ეს კონკრეტული არომატი და აქედან რა დარჩა? Wild One Gold Edition, რომელიც გავს Christian Dior-ის Sauvage Eau de Parfums, ასევე Limoni Fresh Edition-ი Armaf-ის ბრენდისგან და აქედან მეტი აღარაფერი აღარ არის. და დამავიწყდა Armaf Odyssey Mandarin Sky Limited Edition. ახლა კი დავიწყოთ French Avenue და Lattafa. ეს არის Lattafa Musamam White Intense, ადრეც გვქონდა, სამწუხაროდ მარაგები ამოწურული იყო და შევავსეთ. ეს French Avenue-ა, აეთერი, ასევე Vulcan Feu, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი French Avenue, ეს კონკრეტული არომატი Lattafa-ს ბრენდისგან, რომელიც არის საკმაოდ ბიუჯეტური, ასევე Bade'e Al Oudis კოლექცია შევავსეთ, გვაკლდა მხოლოდ Noble Blush-ი და ეს კონკრეტულიც მივიღეთ French Avenue-ს. ეს კონკრეტული არომატიც მივიღეთ, რომელიც არის ძალიან მოთხოვნადი ანალოგიურად, გავს Clif Christian-ის Blonde Amber-ს. ასევე მივიღეთ Lattafa Eclair-ი ქალბატონებისთვის. ამის მარაგებიც ჰქონდა ამოწურული. Initio Oud for Happiness-ის მსგავსი არომატი, ასევე Initio Paragon-ის მსგავსი არომატი Al Nassama და ამით მე მგონი დასრულდა კიდეც არაბული სუნამოების მარაგების შევსება. Clif Christian-ისგან მივიღეთ Red Tea Vetiver-ი, Woody Floral-ი, Rococo Magnolia და X Feminine..